მოგესალმებათ შაბათის მებაღე. რატომ უნდა შევწამლოთ მარწყვი, ხეხილი, ბოსტანი, ყვავილნარი ზამთრის პირს? როგორც ხედავთ, აი ეს წითელ ლაქებს რასაც ხედავთ აქ, ხომ? მარწყვზე ეს არის სოკო. სოკო, როგორც ვიცით, მრავლდება სპორებით, ანუ ქარს გადააქვს. ამისათვის, რომ ამ სპორებმა არ გამოიზამთრონ ზამთარში და შემდეგ გამრავლებული არ გამრავლდნენ და ინტენსიურად არ შემოგვიტიონ გაზაფხულიდან, სასურველია ეხლა მთელი ბაღი, ბოსტანი, ყვავილნარი, ყველაფერი შევწამლოთ სოკოს საწინააღმდეგო ხსნარებით. სასურველია ბორდოს ნარევი, რადგან შედარებით უსაფრთხოა ადამიანის ჯანმრთელობისთვის. ამჯერად დაგემშვიდობებით. კარგად ზანდებოდეთ.